30 მილიონმა ადამიანმა ნახა ის ბედნიერება, ჩვენი ვაჟკაცური სულის გამოხატულება ქართველების. და უბედურება ის არის, ერთი გიჟი რო იყოს დაუშვა და ერთმა თავი ვერ შეიკავა, სხვა თემაა, მაგრამ რეაქცია აქვს მთავარი. საზოგადოება, რომელიც იმ კონსენსუსამდე ვერ მივა, რომ ქალისთვის ცხვირის გატეხვა ცუდია, თან გაურკვეველი მიზეზებით და რაღაც ბოდვებს ავრცელებენ იქ რაღაც რო თითქოს ის გაფრინდა ის ვიღაც სვეტლანა იყო თუ ნატაშა და ესე იგი ჰაერში გადააფსა იმათ მექორწილეებს, ხომ? რომელსაც სამწუხაროდ დახვცინიან, უბრალოდ ნუ წარმოუდგენელი რაღაცაა. გადიან ადამიანები გაგიჟებული სახეებით, ამათი ცოდვა მიეცა ცუკერბერგს მართლა ამ Facebook-ით და აოცრებებს იძახიან, ნუ უკრაინელი იყო, რუსი იყო, ის იყო, ეს იყო, ის სუნიანი ინდოელები. რაღაცებს ლაპარაკ, ეს წარმოგიდგენია თქვენ, კაცო, ეს ვინ არიან ესენი საერთოდ, ეს რა ფენომენია, რომელი ვერმახტის დივიზიები უდგათ ამ იდიოტებს უკან მართლა რა, რომელი ატომური სახელმწიფო ჩვენ ვართ, წარმოგიდგენია, ყველას აგინებენ.